Lisabonshi 2013 წლის ბიუჯეტის წინააღმდეგ საპროტესტო აქციები გაიმართა. Დემონსტრატები ახალი ბიუჯეტის საკონსტიტუციო ტრიბუნალზე განხილვას მოითხოვენ. Აქტივისტებმა ქუჩაში გამოსვლა მოსამართლეთა კავშირის განცხადებების შემდეგ გადაწყვიტეს. Პორტუგალიის მოსამართლეთა კავშირი ეჭვობს, რომ მთავრობის მიერ დამტკიცებული მომავალი წლის ბიუჯეტი საზოგადოების ინტერესებს არ ითვალისწინებს და ის სათანადოდ გამჭვირვალე არ არის. Აქციის მონაწილეები აცხადებენ, რომ სანამ ხელისუფლება შესაბამის ზომებს არ მიიღებს, ისინი არ დაიშლებიან.